მოგესალმებით. Და ვისაუბრებ აჭარაში მომხდარ ტრაგედიაზე. მოგეხსენებათ, მოკლულია კრიმინალური პოლიციის 22 წლის თანამშრომელი თარაშ მუკვანიანი და ეს საქმე შეიძლება განვიხილოთ როგორც ერთგვარი გამოცხადებული ყველობის ქრონიკა, ვინაიდან უკვე წელიწადია ფაქტიურად ჩვენ ვაფრთხილებდით სამართალდამცავ სტრუქტურებს, პარლამენტს, ხელისუფლება ზოგადად და საზოგადოებას ვაჭარაში მდგომარეობა დაუბრუნდა შევარდნაძის დროინდელ პერიოდს და იქ მოქმედებს დანაშაულებრივი სინდიკატი, რომელშიც მონაწილეობენ როგორც ქურდული სამყაროს წარმომადგენლები, ასევე მათზე გადაბმული ადგილობრივი პოლიციის ხელმძღვანელობა და სამწუხაროდ უმაღლესი ხელმძღვანელობა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროსი და ის ადამიანი, რომელიც დღეს არის ბრალდებული მკვლელობაში, არის პრაქტიკულად რეციდივისტი ამ მიმართულებით, გამომდინარე იქიდან, რომ სარგებლობდა რა კანონიერი ქურდის ლავასუღლის და იმავდროულად ადგილობრივი პოლიციის უფროსის, საჭარის პოლიციის უფროსის ბატონ თამაზაშვილის მფარველობით, ასევე პრემიერ-მინისტრის და შინაგან საქმეთა მინისტრის დაცვის უფროსების მფარველობით და შესაბამისად ამ დასახელებული პირების მფარველობითაც, მან ქრონოლოგიურად განახორციელა შემდეგი: ჯერ გადაწვა პროკურორის, აჭარის პროკურორის მანქანა, ეს იყო ის პროკურორი, რომელიც თავის დროზე კანონიერ ქურდ ლავასუღლის მიუსაჯა დანაშაულზე სასჯელი. შემდეგ 26 მაისს მიმდინარე წლის პრაქტიკულად სასიკვდილო ცემა ადგილობრივი პოლიციელი, აჭარის პოლიციელი და შემდეგ მის დასახმარებლად მისული თბილისიდან დასასვენებლად ჩასული პოლიციის თანამშრომლები და მიუხედავად ამისა მას პრაქტიკულად ერთი დღეც კი არ იყო ამის გამო დაკავებული. Საქმე ბუნებრივად მივიდა ამ ბოლო შემთხვევამდე. მინდა ხაზი გაუსვა იმ კატასტროფას, რომელიც გამოიკვეთა კონკრეტულად ამ საქმეში. პირველ რიგში უკვე მეორედ აკეთებ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც ხაზს უსვამს იმას, რომ მოცემულ მომენტში პოლიციელი არ იმყოფებოდა პროფესიული მოვალეობის შესრულების პროცესში. ჯერ ისევ გაუგებარია საერთოდ ესეთი მითითება, თითქოს რას ნიშნავს ეს, რომ თუ იმ მომენტში არ ასრულებს მოვალეობას, მისი მოკვლა შეიძლება, თითქოს ესეთი მითითებაა. მეორე მხრივ, პოლიციელს არ აქვს ესე განსაზღვრული სამუშაო საათები და ის მოქმედებს გარემოებებიდან გამომდინარე, როგორც მოქმედებდა კონკრეტულ შემთხვევაში სწორედ თარაშ მუკვანიანი. ის იმყოფებოდა სწორედ თავისი პროფესიული მოვალეობის შესრულების პროცესში, ის არ წარმოადგენდა არც ერთ მხარეს მოჩხუბართაგან. ჩხუბი მოხდა ლავასუღლი, დევაძე, ეს დაჯგუფების პირებსა და თურქი მოქალაქეებს შორის. ხსენებული პოლიციელი ჩადგა შუაში გასაშველებლად, რა დროსაც დევაძე მას წაართვა იარაღი და მისივე იარაღით მიაყენა სასიკვდილო ჭრილობა თავში. შემდეგ ცინიკურად უკვე დავარდნილ მუკმანიანს კიდევ ურტყამდა დიდი ხნის განმავლობაში. ეს გაშლილად ისროლა, რის შედეგადაც დაჭრა ორი თურქეთის მოქალაქე და ორი დაცვის თანამშრომელი. ამის შემდეგ მოახერხა, რომ მშვიდობიანად დატოვა ეს ადგილი და მეტიც, პირველ საათსა და 45 წუთზე ის და ვინმე მოქალაქე შაქარიშვილი თავისუფლად დაუბრკოლებლად, მიუხედავად იმისა, რომ ორივე უკვე იმყოფებოდა ძებნაში, გადავიდნენ თურქეთის ტერიტორიაზე, ანუ გადალახეს მათ საქართველოს საზღვარი. კიდევ ერთხელ ამ პირველ საათსა და 45 წუთზე ყველა პროცედურა გაიარეს და საქართველოს ტერიტორია დატოვეს. ერთადერთი, რის გამოც იქნა დაკავებული დევაძე, არის ის, რომ სარბში მუდმივად მორიგეობს აჭარის კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები და გამომდინარე იქიდან, რომ მოკლული იყო მათი კოლეგა, მათი მეგობარი, მათ უბრალოდ თქვეს, რომ მათს არის სულ ერთი ვისთანაა ეს გადასვლა შეთანხმებული და საკუთარი მეგობრის კვლელი არ გაატარეს, დააკავეს ნეიტრალურში უკვე
Шакаришума გადაკვეთა ბოლომდე საზღვარი და გადავიდა თურქეთში გამომდინარე იქიდან რომ არ ქონდა ნასრული უკმანიანზე და ამ შემთხვევაში თქვა ინტერეს არ წარმოადგენდა კონკრეტული კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებისთვის და მეცაც გეტყვით კიდევ უფრო საზარელი ის არის რომ მანამ სანამ გავიდოდა სიუჟეტი ტელევიზიებში შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია დაკავებული იყო ზეწოლით იმ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებზე, რომლებმაც დააკავეს ზევაძე, იძახდნენ, რომ მათ ნეიტრალურ ზონაში არ ქონდათ მოქმედების განხორციელების უფლება. და მხოლოდ, ასე ვთქვათ, გასაჯაროების შემდეგ მოხდა მათზე ზეწოლის შეწყვეტა. დღევანდელი მდგომარეობით გრძელდება ცდელობა იმისი, რომ დევაძე საჯელი იქნას რამენერად შემსუბუქებული, ვინაიდან შაქარიშვილი იქნა დაკავებული თურქეთის პოლიციის მიერ და გადმოცემული ქართლმხარეზე, დღეს არის გათავისუფლებული უკვე ასლარიანი ჯარებით, როგორც უბრალოდ ჯგუფში მონაწილე, ასევე კიდევ ერთი მონაწილე ამ ამბისა, გელაჩხაიძე, ასევე არის ასლარიანი ჯარებით გათავისუფლებული. Ის ხდება იმისათვის, რომ დევაძეს მოეხსნა ჯგუფური მოქმედების ბრალდება, გადავიდეს ინდივიდუალურში, რაც ნაკლებ სასჯელს დაიმსახურებს. ყველაფერი ეს ხდება იმის გამო, რომ არ სერიოზული შიში შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობის მხრიდან, დევაძე მონაწილეობდა მათ მიერ დაგეგმილ მთელ რიგ ძალიან ბნელ საქმეებში და არსებობს ძალიან დიდი შიში, რომ ის დაიწყებს ლაპარაკს. მე ეხლა უკვე შემიძლია წარმოგიდგენოთ მთლიან სქემა იმ დანაშაულებრივი სინდიკატის, რომელიც შეიქმნა ამ წლის განმავლობაში აჭარაში, თავი ამას დაუდო ისევ და ისევ დიმიტრი დარბაისელმა, რომელიც თავის დროზე გადავიდა თურქეთის ტერიტორიაზე და შევიდა დანაშაულებრივ შეთანხმებაში ლავაშოღლისთან ციხეებზე კონტროლის განხორციელების მიზნით, მაყურებლების საშუალებით. შემდეგ უკვე ლავაშოღლი გამოიყენეს არჩევნების პერიოდში მოსახლეობაზე ზემოქმედებისთვის და კერძოდ 19 ივნისს იქნა ის დილის 4 საათზე გადმოყვანილი სარფის საზღვრიდან, სადაც მას დახვდა საკუთარი მანქანა სწორედ დევაძე და ფაღავა. ისინი ატარებდნენ მას მთელი დღის განმავლობაში, სანამ მან გადალახა უკან საზღვარი. სწორედ ეს ორი დამხლევი პირი რესტორნებში შეხვედრებზე, მათ შორის მინდა ხაზი გაუსვა, რომ სრულიად თავხედურად ლავაშოღლი, კანონიერი ქურდი და ადგილობრივი პოლიციის ხელმძღვანელი თამაზაშვილი ერთად იმყოფებოდნენ ჯერ რესტორანში, შემდეგ დისკოთეკაზე სულაც. Და მაშინ მოხდა, ასე ვთქვათ, საბოლოოდ ჩამოყალიბება მათი ურთიერთთანამშრომლობის, რომლის შედეგადაც მე წარმოგიდგენ თანაშაულებრივი ჯგუფის წევრებს, რომელთა ზეწოლის, ასე ვთქვათ, გამო პრაქტიკულად ისე როგორც ხდებოდა შევარდნაძის პერიოდში, მსხვილი საწარმოები იქნება, თქვათ, ბენზინგასამართი სადგურები თუ სხვა, იხდიან ფულს, ამ ფულს ინაწილებს ადგილობრივი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლობა და ქურდული სამყარო. და ეს არის ძირითადად შემდგარი, ასე ვთქვათ, სპორტსმენებისგან, უფრო მეტად მოჭიდავეებისგან. აქედან არის ყველაზე მარტივი კავშირი, რომელთაც სარგებლობენ შინაგან საქმეთა მინისტრის დაცვის უფროსთან, გეგეშიძესთან, რომელიც ასევე არის მოჭიდავე. და აუცილებლად მინდა გამოვყოს სწორედ აი ხსენებული შემოსვლის დროს განხორციელებული კიდევ ერთი, მე ვფიქრობ, თავზარდამცემის სრულიად ფაქტი. შემოსვლა ხორციელდებოდა შემდეგნაირად: დევაძე დაუკავშირდა პრემიერ-მინისტრის დაცვის უფროს, მოახსენა, რომ არჩევნებზე კონტროლის მიზნით შემოყავთ კანონიერი ქურდი და მოითხოვა გარანტიები უსაფრთხო შემოსვლის, რაც მიიღო კიდეც. შემოსვლის დროს შემთხვევით აღმოჩნდა ადგილზე აჭარის საპატრულო პოლიციის უფროსის მოადგილე რევა ზურუშაძე, რომელიც არ იყო საქმის ყურში და მოიქცა ისე, როგორც რომ მოქცეული იყო პოლიციელი. ის აბრკოლებდა ლავაშოღლის შემოსვლა და ახორციელებდა ვიდეო გადაღებას. ასევე აღმოჩნდა ამ ტერიტორიაზე
სუსის უპროსი აჭარის ბატონი მესხი, რომელიც ასევე აპირებდა კანონიერ ქურდის დაკავებას. Ამის გამო შეშფოთდა ლავასოღლი, დაუკავშირდა დევაძეს, დევაძე ისევ პრემიერ-მინისტრის დაცვის უფროს. Მიაულინეს ადგილზე სიტუაციაში, სიტუაციის დასამშვიდებლად აჭარის პოლიციის უფროსი, საპატრულო პოლიციის უფროსი კუპატაძე, რომელმაც ჯერ მოაშორა იქაურობას სუსის უფროსი მესხი და შემდეგ თქვენ წარმოიდგინეთ ყველას თანდასწრებით თავს დაესხა პრაქტიკულად საკუთარ მოადგილეს, გაკიცხა ის იმის გამო, რომ ის იქცეოდა როგორც პოლიციელი და მეტიც იქვე ადგილზე მოხდა სარფის საბაჟოზე ვერ ევაზ ურიშაძის დაკავებული თანამდებობიდან და საერთოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს რიგებიდან გათავისუფლება. აქაც არ დამთავრდა ეს ვახხანალი, ასე ვთქვა, დევაძეს ახლდა თან მისი მეგობარი საპატრულო პოლიციის გამომძიებული რაიბულ მამულაძე. იქვე იქნა გაკეთებული შეთავაზება, რომ მოხსნილი ურიშაძეს ნაცვლად მომხდარიყო რაიბულ მამულაძის დანიშნა, რომ შემდგომში ის მიხედავდა, ასე ვთქვათ, ლავასოღლის და მთელ ამ კამპანიას და აღარ დაჭირდებოდა ხშირად ხელმძღვანელობის შეწუხება, რაც განხორციელდა კიდეც. და მინდა გითხრათ, სწორედ რაიბულ მამულაძე მიიყვანა სარფის საბაჟოზე დევაძე და შაქარიშვილი გუშინწინ და სწორედ მას გადაყავდა ის, ხოლო უზრუნველყოფას იმისა, რომ საზღვარზე ისინი არავის არ შეეწუხებინა, რაც მოხდა კიდეც, აკეთებდა სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრის დაცვის უფროსი.